10-დან 10 ქულა მას, ვინც ამ ნატურმორტში ავტორის მიერ დამალულ ავტოპორტრეტს აღმოაჩენს. ერთი შეხედვით ეს ჩვეულებრივი ნატურმორტია ღვინით, ყველითა და ტკბილეულით. სამი დიდი ყველის ნაჭერი ფლამანდიური სიმდიდრისა და ეროვნული სიამაყის სიმბოლოა. თუმცა აქ ავტოპორტრეტი არსად არ ჩანს. იქნების აქ უნდა ვეძიოთ ამ დახვეწილი ღვინის ფუჟერის ანარეკლში, რომელიც იმგვარი ოსტატობითაა დახატული, რომ თითოეული ჩუქურთმა განსაკუთრებული სიმძაფრით იგრძნობა. შეგვიძლია შევიგრძნოთ ყველის სურნელი, ლეღვის, ქიშმიშისა და ნუშის გემო. თუმცა მხატვრის ავტოპორტრეტი ჯერ ისევ ვერ ვიპოვნეთ. მაგიდის კიდეში განთავსებული დანა იმგვარი ოსტატობითაა დახატული, რომ შეგვიძლია მისი სიმძიმეც შევიგრძნოთ. მასზე კი მხატვრის სახელი კლარა პიტერსია ამოტვიფრული. თუმცა თავად მხატვრის ავტოპორტრეტი ჯერ ვერ ვიპოვნეთ. თუ ამ უკანა ფონზე დახატულ დოქის თავსახურს კარგად დავაკვირდებით, აღმოვაჩენთ, რომ ის სარკესავით ირეკლავს ავტოპორტრეტს. მე-17 საუკუნის მკაცრ პატრიარქალურ სამყაროში მკაცრი დოგმების მიუხედავად ქალი მხატვარი ამბობს. შესაძლოა არ იდგა ცენტრში, მაგრამ იყო მნიშვნელოვანი.